სკეჩი თქვენ წინაშეა გუნდი კოზა ნოსტრა. გამარჯობა, მე ვარ მეგობრობა. ცხოვრებაში ყველაფერი იწყება ჩემით და მთავრდება ჩემით. მე 2008 წლამდე ვიდექი საქართველოსა და რუსეთს შორის, ქეცბაიასა და გოგუას შორის. კაი ხანია უკვე ვდგავარ ხაშურსა და გორს შორის და არ მიჩერებს არაფერი. 21-ში ვიდექი მიტინგზე, მაგრამ მაგარი უპონტობა იყო და წამოვედი მერე. მე არასოდეს არ ჩავდგები ტაისონსა და კლიჩკოს შორის, მაგათ შორის ჩემი მტერი ჩადგა. სასიხარულო ინფორმაცია, მე მგონი უკვე აღარ ვდგავარ პუტინსა და მედვედევს შორის და ბოლოს მინდა გითხრათ, რომ მანსანკანი ჩემი თამაშია. ჩემს გარეშე მზე არ სუფევს ის კამარაზე. მე თუ ვდგავარ ცოლ-ქმარ შორის, ისინი თოხის ტარზეც მშვენივრად ეტევიან და მე თუ არ ვდგავარ ცოლ-ქმარ შორის, მაშინ ყოფილი ცოლების კლუბი დგას. ჩემზე წერდნენ გალაქტიონი, რუსთაველი ბარათაშვილი და სპეციალური მოწვევით ფერნანდიტო ესკანდონი. მე არასოდეს ვწყალობდი ჯაბა ქარსელაძეს და ინგა გრიგოლიას, ელტონ ჯონსა და სხვა ქალებს. გოგოებო, დაიმახსოვრეთ, თუ თქვენმა შეყვარებულმა თავი მოიკლა, არ გეგონოთ, რომ ეს ჩემს გამო გააკეთა. არა, ეს უბრალოდ ვალების ბრალია. დაიმახსოვრეთ, თავანი სხვა და მე სხვა ვარ. და ბოლოს, მინდა გითხრათ, რომ მანსანკანი ჩემი თამაშია. გამარჯობათ, ალბათ მიცანით. ხო, მე ისა ვარ, კომბოსტოში რომ იპოვეს. მე თავიდანვე გეტყვით, რომ მანსანკანი ჩემი თამაში არ არის. მე, ჩემი საყვარელი ჟურნალი არის Playboy. საყვარელი წიგნი კამასუტრა, საყვარელი ფილმი ქეთო და კოტე, ფანტაზიებს ანვითარებს. გერმანელები ჩემზე ფილმებს იღებენ. ნუ ქართველებიც იღებენ, მაგრამ არ გამოსდით. ამ ჩინელებმა უკვე დამღალეს. მე ჩავდგები ყველას შორის, მაგრამ არ ჩავდგები ორ ამებას შორის, რადგან ისინი მაინც დაყოფით მრავლდებიან. და ბოლოს, ეს გადაცემა რო დამთავრდება, არ გადართოთ. იმედზე ისევ მე ვარ ეთერში. გამარჯობათ, ჩვენ ვართ წყვილი, რომელმაც კულისებში გავიცანით ერთმანეთი და გვაინტერესებს მომავალში რა ვქნათ. რა თქმა უნდა მეგობრობა, იმიტომ რომ მეგობრობა არის ყველაზე კარგი, ყველაზე ლამაზი გრძნობა. აი მე ხომ ხედავთ? ხედავთ. ამასაც ხო ხედავთ? კი. აი იმას რო ნახავთ, ჩვენ საერთოდ ვეღარ დაგვინახავთ მერე. აბა რა უნდა ვქნათ? მაცადე ბიჭო ერთი წუთი. შემოდი შენ. რა გჭირს ბიჭო? რაღა არ მჭირს, გოგო მიყვარს და ვერ ვეუბნები. გოგო გიყვარს და ვერ ეუბნები? არ უთხრა თუ მართლა გიყვარს, დავიჯერე. რა ტიპები არიან კაცო ეს ქართველები? მოდი პირდაპირ ჩემთან. რა არ უთხრა თუ ძმა ხარ მომერა და მარეკინე რა. ეუფ, ცალ მხრივზე ვარ ბიჭო. შენ რა სულ ცალ მხრივზე უნდა იყო რა. მე იქეთ გადავალ. სად გადახვალ? ხო აგიხსენი რომ მეგობრობა არის ყველაზე კარგი, ყველაზე ლამაზი გრძნობა. ო, ვითომ მეგობრობა უნდა ახ ამას. არა, ეგ ვიცი, მაგრამ მე მაინც გადავალ. გადადი. უი, მართლა ერთი ნაბიჯი ყოფილა მეგობრობიდან სიყვარულამდე. რა გჭირს გიგა? რობინ ჰუდს ვესროლე ის არის, მაგრამ თვითონ რატომ ესროლა ხო არ იცი, ა? მოკლედ ხო გამიწყვიტა ეს კუბიდონები ამ რობინ ჰუდმა რა უნდა? აბა ბიჭო, აბა ავნერვიულდი მე. მომისმინე აგერ ჩვენთან არ ეწევიან. აქეთ მოდი, აქ. მინდია. სექსი. გადმოდი. არ შემიძლია. გადმოდი, ძალიან მაგარია, გადმო. ქორწილამდე არ შემიძლია. აჭკვიანი. ვისია, ვისია. სექსი. ისე რამდენი ხანია არ მინახი ხარ. რატო მერე? მამაჩემმა ჩამიჭრა ინტერნეტი. რა არის ეს, რა არის? გავხტი ხალხი მარტო ჭამე. წამოდი, გადაღება გვაქვს, გვაგვიანდება. მომისმინე, ესენი წაიყვანე რა, ერთი წამი მაცადე, მაცადე. მომისმინეთ? ო. უჩვემოდ არჩენ ვარგიხარ და არჩენ არაფრად არ ვარგიხარ. რატო არ ვარგიო? ვინ არ მეგობრობა არის ყველაზე მაგარი ქნობა, მაგაზე მაგარი ქნობა არ კაი, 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 ერთი წამი, ერთი წამი, კაი. ხალხს ვკითხოთ აგერ კულისებში, შენ იქეთ დადგები, შენ იქეთ დადგები და ვნახოთ ხალხი ვის აირჩევს. მიდი, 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 მიდი. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. აა, დარჩი მარტო, ვისთან მივიდა? კაი, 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 რა გიხარიათ? ერთი წამი, ერთი წამი. გამნათებელი. მიდი ერთი. ე! ქართულ მენტალიტეტს რა უთხარი? ეს იყო გუნდი კოზა ნოსტრამ. დავი.